თქვენ უსმენთ პოდკასტს რადიო მაესტროზე. წარმოიდგინეთ ადგილი, სადაც დრო გაჩერებულია. ატლანტის ოკეანის ჩრდილოეთ ნაწილში, ოკეანის ფსკერზე არის გემი, რომელმაც საუკუნეზე მეტი ხნის წინ კაცობრიობის რწმენა შეარყია. წარმოიდგინეთ ახლა 1985 წლის სექტემბერია. ამერიკულ-ფრანგული ექსპედიცია დისტანციურად მართვადი აპარატით არგოსი ოკეანის ფსკერს სკანირებს. ეკრანზე მოულოდნელად ჩნდება უზარმაზარი მეტალის ცილინდრი, ორთქლის ძრავის კვების სისტემა, ქვაბი. შემდეგ კიდევ ერთი და კიდევ ერთი. ეს არის ტიტანიკი. ის აქ 1912 წლიდან ცხოვრობს. დღეს ჩვენ შეგვიძლია მის გარშემო ვიაროთ ისე, რომ ამისთვის ოკეანის სიღრმეებს გვერდი ავუაროთ. ლონდონში მკვლევრები უზარმაზარ ეკრანებზე ათვალიერებენ ტიტანიკის ციფრულ ტყუპისცალს, 3D მოდელს, რომელიც ისეთი დეტალურია, რომ შეგიძლია გემის მექანიკური გულის ოთახში ჩახვიდე, პროპელერზე ამოტვიფრული ნომერი 401 დაინახო და შეამჩნიო კიდეც ღია ორთქლის სარქველი, რომელიც შესაძლოა ჩაძირვის ბოლო წუთებში გენერატორების მუშაობას ინარჩუნებდა. როგორ აღმოჩნდა ეს გემი აქ? რამ გამოიწვია ტრაგედია? დღეს მოგიყვებით ტიტანიკზე. ყველაფერი დაიწყო ლონდონში, ვახშამზე, 1907 წლის ზაფხული. White Star Line-ის დირექტორი ჯოსეფ ბრიუს ისმეი და ბელფასტის გემთმშენებელი გიგანტის Herald and Wolff-ის თავმჯდომარე ლორდ უილიამ პირი ერთმანეთს კონკურენციაზე ესაუბრებიან. მათი მეტოქე კუნარდი უკვე აშენებს ლუზიტანიასა და მავრეტანიას, სწრაფ ელიტურ გემებს. მე-20 საუკუნის დასაწყისი ის პერიოდია, რომელმაც მსოფლიო სწრაფად შეცვალა. ინდუსტრია, ფოლადი, ორთქლი, ყველაფერი მიუთითებდა, რომ ადამიანი ტექნოლოგიის დახმარებით ყველაფერს შეძლებდა. ზღვა აღარ იყო მტერი, ზღვა მარშრუტი გახდა და სწორედ ამ რწმენაში იბადება ტიტანიკი. თუ სიჩქარეში ვერ მოვიგებთ, მოვიგოთ ზომით, ფუფუნებით და კომფორტით. ასეთი იყო მიდგომა. White Star-ის წარმომადგენელ ისმეის სწრაფად სურდა კიდევ უფრო დიდი და უკეთესი გემების აშენება. სადილის შემდეგ ბრენდის წრუპვისას მან ლორდ უილიამ პირს გაუმხილა, თუ როგორ წარმოედგინა ჰარლანდისა და ვულფის მიერ გემების ფლოტის აშენება, რომელიც კონკურენტებს დაჩრდილავდა. სწორედ მაშინ და იქვე ლორდმა დახატა ისმეის მიერ აღწერილი გემების ესკიზი. სამი ერთნაირი გემი: ოლიმპიკი, ტიტანიკი და გიგანტიკი, რომელსაც მოგვიანებით ბრიტანიკი უწოდეს. ტიტანიკის შექმნის ამბავი. ირლანდიის ქალაქ ბელფასტში, ჰარლანდისა და ვოლფის კარიბჭეებში ყოველ დილით 15 000-ზე მეტი მუშა შედიოდა. 1909 წლის 31 მარტს ტიტანიკის ტყუპისცალის ოლიმპიკის კილის გვერდით ტიტანიკის მთავარი ქვედა გრძივი კონსტრუქციული ელემენტი მოთავსდა. პროცესს ჰარლანდისა და ვოლფის მთავარი დიზაინერი თომას ენდრიუსი ხელმძღვანელობდა კაცი, რომელიც ამ გემით გულწრფელად ამაყობდა. აღსანიშნავია ისიც, რომ გემს საშენი უსაფრთხო ადგილი არ იყო და ტიტანიკის მშენებლობას ტრაგიკული შემთხვევებიც ახლდა. National Geographic-ის ცნობით, გემის მშენებლობის დროს რვა მამაკაცი დაიღუპა, თუმცა მათგან მხოლოდ ხუთის სახელია ცნობილი. რვა მამაკაცის მემორიალური დაფა ბელფასტში 2012 წელს გაიხსნა. მითი ჩაუძირავი. მიუხედავად იმისა, რომ ტიტანიკის მშენებლობისას ორივე გემი ოლიმპიკი და ტიტანიკი 882 ფუტის სიგრძეზე იყო გათვლილი, რაც მაშინ ახალი კუნარდის ლაინერებს 120 ფუნტით აღემატებოდა, საბოლოო ჯამში ტიტანიკი კიდევ 9 ინჩით გაიზარდა. ამით მან მსოფლიოს უდიდესი გემის სტატუსი დაისაკუთრა. კილიდან ძაბრის თავამდე 175 ფუტის სიგრძე იზომებოდა, რაც ქალაქის ოთხი კვარტლის სიგრძესა და ცხრასართულიანი შენობის სიმაღლეს შეესაბამებოდა. მის ინტერიერში კი 16 ფოლადის ტიხარი იყო, რომლებიც გემს წყალგაუმტარ განყოფილებებად ჰყოფდა. მშენებლებს ეგონათ, რომ ტიტანიკი ნებისმიერი ავარიის შემთხვევაშიც წყალზე დარჩებოდა. თავად კაპიტანმა ვერ წარმოიდგინა სცენარი, რომელშიც მისი თანამედროვე გემი ჩაიძირებოდა. გემმშენებელმა ჟურნალმა კი ტიტანიკი ფაქტობრივად ჩაუძირავად გამოაცხადა, თუმცა დროთა განმავლობაში სიტყვა ფაქტობრივად უბრალოდ გაქრა. პირველი მოგზაურობის წინ ტიტანიკი მსოფლიოში არა მხოლოდ ყველაზე დიდი, არამედ ყველაზე მდიდრულ გემადაც ითვლებოდა. გემის მშენებლობა 7 500 000 დოლარი დაჯდა. ამ ტიპის ლაინერის აგება დღესდღეობით დაახლოებით ნახევარი მილიარდი დაჯდებოდა. ტიტანიკის პირველი კლასის ბილეთი ღირდა 870 გირვანქა სტერლინგი, თანამედროვე კურსით თითქმის 80,000 დოლარი. ლაინერის ცხრა გემბანზე განლაგებული იყო 840 კაიუტა, მათგან 416 პირველი, 162 მეორე, 262 კი მესამე კლასის. მგზავრთა და ეკიპაჟის მაქსიმალური ტევადობა კი შეადგენდა 3547 კაცს. გაშვების დღე. 1911 წლის 31 მაისი. ნათელი მზიანი დღე იყო. დღე, როცა ტიტანიკი პირველად დაიძრა. ლორდ პირს, კაპიტან ისმეის და ამერიკელ მილიონერ ჯონ პირპონტ მორგანს, White Star-ის ფინანსური კონტროლის მფლობელს, დაახლოებით 100 000 ადამიანი შეუერთდა. ბრბო ცხიმწასმულ ხის საფეხურებზე იკრიბებოდა. გემის წყალზე გაშვებისას დამხმარე ბოძები ჩამოვარდა. ლორდ პირმა ბოლო შემაკავებელი ზოლების მოხსნის სიგნალი გასცა და ტიტანიკმა პირველად დატოვა ნავსადგურის ხიდი. გემის თავზე სასიგნალო დროშებზე კი მიწერილი იყო წარმატებები. ტიტანიკი მაშინ ჯერ კიდევ ჩონჩხის სახით ტივტივებდა. საბოლოო აღჭურვილობის პროცესი კი თითქმის ერთი წელი გაგრძელდა. ოთახების კარკასები, კვამლის მილების აღმართვა, გათბობის სისტემები, პირველი კლასის სასადილო, სპორტული დარბაზი, აუზი, თურქული აბანო და უახლესი უკაბელო ტელეგრაფი. ყველაფერი ჯერ კიდევ მოსამზადებელი იყო ნავსნობისთვის. მოგვიანებით პირველი კლასის ერთ-ერთი ყველაზე მდიდრული ნომერი შარლოტა დრეიკ კარდესამ დაჩავშნა, რომელიც იმ დროისათვის დაახლოებით 2500 დოლარი ღირდა. დღევანდელ რეალობაში ეს 75 000 დოლარზე მეტია, რაც ექვივალენტური იყო რამდენიმე წლის ხელფასისა გემის ეკიპაჟისთვის. სხვა მონაცემებით, ყველაზე მდიდარი ადამიანი გემზე იყო ჯონ ჯეიკობ ასტორ მეოთხე. გარდაცვალების მომენტში მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის სტატუსის მფლობელი. CNBC-ს ცნობით, მისი ქონება დაახლოებით 150 მილიონ დოლარს, ანუ დღევანდელ დოლარებში 4 მილიარდ 500 მილიონ დოლარს შეადგენდა. ის გემზე თავის 18 წლის ახალ დაქორწინებულ მეუღლესთან, მადლენ ტალმეჯ ფორსთან ერთად თაფლობის თვეს ატარებდა. მათ გარდა ტიტანიკზე სულ მცირე, 13 წყვილი აღნიშნავდა დაქორწინებას. მეორე და მესამე კლასის ოთახები ფუფუნებით არ გამოირჩეოდნენ, მაგრამ კომფორტულ საწოლებს, საკვების გამორჩეულ ხარისხსა და პრაქტიკულ სააბაზანოებს მაინც სთავაზობდნენ მგზავრებს. მესამე კლასის 700 მგზავრი კი მხოლოდ ორ აბაზანას იზიარებდა. მიუხედავად ამისა, ტიტანიკის ამ კლასის ოთახები ხარისხით ბევრად აღემატებოდა მის თანამედროვე საზღვაო ხომალდებს. საბოლოო შტრიხები. მუშები ჩქარობდნენ საღებავის და ბოლო გაპრიალებული დეტალების მოპირკეთება 1912 წლის 31 მარტამდე უნდა მოესწროთ. ამ დღეს 62 წლის ედვარდ ჯონ სმიტი, თეთრი ვარსკვლავის ყველა პირველი რეისის კაპიტანი, ტიტანიკზე საზღვაო გამოცდის ჩასატარებლად ავიდა. ის უნდა დარწმუნებულიყო, რომ გემი მის მიერ შემუშავებულ სტანდარტებს სრულად შეესაბამებოდა. გამოცდის შემდეგ სმიტმა განაცხადა, რომ ტიტანიკთან ერთად ის ბოლოჯერ გადაკვეთდა ატლანტის ოკეანეს. ინგლისში დაბრუნების შემდეგ კი სიხარულით გავიდოდა პენსიაზე. გემმა წარმატებით გაიარა ყველა გამოცდა და ბრიტანეთის სავაჭრო საბჭოსგან სერტიფიკატიც მიიღო. დასასრულის დასაწყისი. დიდი გემი შუადღისას გავიდა სადგურიდან. გემის საქვაბის შვიდი მეხანძრე დაძრულ გემს სინანულით აედევნა. მათ ტიტანიკზე უნდა ემუშავათ, თუმცა პაბში ალკოჰოლური სასმელების მიღების გამო დროის შეგრძნება დაკარგეს და დააგვიანეს. გემი კი საუთჰემპტონის მდინარის გასწვრივ მოძრაობდა მან გადალახა ნავმისადგომზე მდგომი ლაინერი ნიუ-იორკი. ტიტანიკის ამოტუმბვამ ნიუ-იორკი ნავმისადგომიდან გამოქაჩა და მისი საყრდენი თოკები გაწყვიტა. სმიტმა შეჯახების თავიდან აცილება შეძლო. გემი საფრანგეთის ქალაქ შერბურისკენ და ირლანდიის ქალაქ ქუინსთაუნისკენ გაემართა. 11 აპრილს ერთ-ერთმა მგზავრმა ფრენსის ბრაუნმა ტიტანიკის ბოლო ფოტო გადაიღო. შემდეგ გემი დასავლეთისკენ დაიძრა და თვალთახედვის არედან გაქრა. როცა მესამე კლასის მგზავრმა სევდიანი ირლანდიური სიმღერაერინის გოდება დაუკრა, ტიტანიკი უკვე ატლანტის ოკეანეში მიცურავდა. პირველი მოგზაურობა. 1912 წელს მეტსახელად მილიონერების სპეციალური გემი ედვარდ სმიტის ხელმძღვანელობით მოგზაურობას შეუდგა. კაპიტანი მდიდარი მგზავრების პოპულარობის გამო მილიონერების კაპიტნად იყო ცნობილი. გემზე იმყოფებოდნენ გავლენიანი ადამიანები, მათ შორის ამერიკელი ბიზნესმენი ბენჯამინ გუგენჰაიმი, ბრიტანელი ჟურნალისტი უილიამ თომას სტედი და სუპერმარკეტების ქსელის მეისის თანამფლობელი ისიდორ შტრაუსი თავისი მეუღლით. 10 აპრილის საღამოს ტიტანიკი საფრანგეთის ქალაქ შერბურში გაჩერდა. ქალაქის დოკი გემისთვის ძალიან პატარა იყო, ამიტომ მგზავრები გემზე პატარა კატარღებით გადაიყვანეს. მათ შორის იყვნენ ჯონ ჯეიკობ ასტორი და მისი ორსული მეორე ცოლი, მადლენი, ასევე მოლი ბრაუნი. 2 საათის შემდეგ გემმა სვლა განაგრძო. 11 აპრილის დილას ტიტანიკი ევროპაში ბოლო დაგეგმილ გაჩერებას ირლანდიის ქალაქ ქუინსთაუნს მიადგა. დაახლოებით 13 საათსა და 30 წუთზე გემი ნიუ-იორკისკენ დაიძრა. ბორტზე კი უკვე დაახლოებით 2200 ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის 1300 მგზავრი. გემზე ასევე ინახებოდა საკვები და სასმელები. გავრცელებული ინფორმაციით, 15 000 ბოთლი ლუდი, 1000 ბოთლი ღვინო, 850 ბოთლი სპირტიანი სასმელები, 8000 სიგარა, 75000 ფუნტი ახალი ხორცი, 7500 ფუნტი ბეკონი, 36000 ფორთოხალი, 1000 პური და 40,000 ახალი კვერცხი. ჩაძირვა. მოგზაურობის დიდი ნაწილის განმავლობაში ტიტანიკის რადიოოპერატორები ჯეკ ფილიპსი და ჰაროლდ ბრაიდი აისბერგის შესახებ გაფრთხილებებს იღებდნენ, თუმცა გემის მართვის, ნავიგაციისა და უსაფრთხოების მთავარ ცენტრს არ გადასცემდნენ. ამ ორ ადამიანს მარკონის კომპანიაში მუშაობა უწევდათ და მათი მთავარი ამოცანა მგზავრებისთვის შეტყობინებების გადაცემა იყო. 14 აპრილის საღამოს ტიტანიკი აისბერგებით სავსე წყლებში შევიდა. აპრილი კი ყველაზე საფრთხისშემცველ პერიოდად ითვლება. კაპიტანმა ედვარდ სმიტმა ოდნავ შეცვალა კურსი, მაგრამ სიჩქარე 22 კვანძზე შეინარჩუნა. წინა საღამოს შეტყობინება მესაბამისგან აისბერგის შესახებ ასევე არ მისულა გემის კაპიტნამდე. მოგვიანებით გაფრთხილება კალიფორნიამაც გადასცა, მაგრამ არც ეს შეტყობინება დამუშავებულა სათანადოდ. ტიტანიკის კოშკურაში, სადამკვირვებლო პლატფორმაზე მსახურობდნენ ფრედერიკ ფლიტი და რეჯინალდ ლი, თუმცა ოკეანის უჩვეულო სიმშვიდის და ბინოკლების არ ქონის გამო ისინი ვერ ხედავდნენ აისბერგს. ბინოკლი კი ინახებოდა ოთახში, რომლის გასაღების გადაცემაც პასუხისმგებელი პირისთვის მეორე ოფიცერს სიჩქარეში დაავიწყდა. ოფიცრების შეცვლა ტიტანიკზე მოხდა ბოლო მომენტში და ამას რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. რეისის დაწყებამდე საუთჰემპტონში White Star Line-მა გადაწყვიტა, რომ გამოცდილ კაპიტან ედვარდ სმითთან ერთად გემზე ყოფილიყო კომპანიის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი პირველი ოფიცერი, ჰენრი უაილდი. ამის გამო მოხდა შიდა გადაადგილება. დევიდ ბლერი, რომელიც მეორე ოფიცერი უნდა ყოფილიყო, საერთოდ ჩამოსვეს გემიდან. ეს ყველაფერი გამგზავრებამდე სულ რამდენიმე საათით ადრე მოხდა. დევიდ ბლერს თავის კაიუტაში დარჩა რამდენიმე პირადი ნივთი, მათ შორის ის გასაღები, რომლითაც კოშკურაში ბინოკლების კარა დაიხსნებოდა. ეს გასაღები შოტლანდიური გაზეთის ჰერალდის ცნობით 2007 წელს აუქციონზე 90,000 დოლარად გაიყიდა. დაახლოებით 23 საათსა და 40 წუთზე კანადის ნიუფაუნლენდიდან სამხრეთით 400 საზღვაო მილის დაშორებით აისბერგი შენიშნეს. პირველმა ოფიცერმა უილიამ მერდოკმა გემის მკვეთრი მანევრის ბრძანება გასცა. ტიტანიკმა შემოფრვოვნება დაიწყო, მაგრამ შეჯახების თავიდან ასაცილებლად საკმარისი სივრცე არ იყო. გემის მარჯვენა მხარე აისბერგს შეეხო, რის შედეგადაც დაზიანდა სულ მცირე ხუთი წყალგაუმტარი განყოფილება. ენდრიუსმა მაშინვე დაადგინა, რომ წინა განყოფილებები ივსებოდა წყლით. ტიტანიკი ჩაძირვისთვის განწირული იყო. დღეს ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ გემი გადარჩებოდა აისბერგთან პირდაპირ შეჯახების შემთხვევაში. კაპიტანმა სმიტმა საგანგაშო სიგნალები გაგზავნა, რომელთაგან ერთ-ერთმა გემ კარპატიას 15 აპრილს ღამის 12 საათსა და 20 წუთზე მიაღწია. გემს 3 საათზე მეტი დრო დასჭირდებოდა ტიტანიკთან მისასვლელად. სიგნალს სხვა გემებმაც უპასუხეს, თუმცა ისინი ძალიან შორს იყვნენ. შედარებით ახლოს კალიფორნიანი იმყოფებოდა, მაგრამ მისი რადიოკავშირი ღამით გამორთული იყო. ტიტანიკიდან სამაშველო ნავების გაშვება დაიწყო პირველ რიგში ქალებისა და ბავშვების უსაფრთხოების მიზნით. თუმცა ტიტანიკის 20 ნავი მხოლოდ 1178 ადამიანს იტევდა, მგზავრთა საერთო რაოდენობაზე გაცილებით ნაკლებს. ბევრმა ნავმა ნახევარი დატვირთვითაც კი იმუშავა, რადგან ეკიპაჟს მიაჩნდა, რომ ჩამკეტები ვერ გაუძლებდა სრულ დატვირთვას. არადა ტიტანიკმა დღის დასაწყისში დაგეგმილი სამაშველო ნავების წვრთნა გააუქმა და ეკიპაჟმა არ იცოდა, რომ ჩამკეტები ბელფასტში გამოსცადეს. მეშვიდე სამაშველო ნავი, რომელიც პირველი გავიდა ტიტანიკიდან, დაახლოებით 27 ადამიანს მოემსახურა, თუმცა მასში 65 ადამიანის ადგილი იყო. საბოლოოდ, პირველი გაშვებული ნავებიდან მხოლოდ 705 ადამიანი გადარჩა. აღსანიშნავია ისიც, რომ უსაფრთხოებისთვის პროექტით გათვალისწინებული იყო გემზე 32 სამაშველო ნავის განთავსება, თუმცა White Star-ის ხელმძღვანელობის აზრით, ეს ზედმეტად გადატვირთავდა გემს. საბოლოო ჯამში კომპანიამ 20 სამაშველო ნავი განათავსა ტიტანიკზე. ტრაგედიის ღამეს მუსიკოსები ბოლომდე დარჩნენ გემზე და ვერც ერთი გადაურჩა ტრაგედიას. ტიტანიკის ჩელისტი როჯერ ფრიკუ იმ დროს მხოლოდ 21 წლის იყო. დილის პირველი საათისთვის ეგენბანზე წყალი შესამჩნევლად მატულობდა. პანიკის ფონზე რამდენიმე მამაკაცი ნავში ასვლას ცდილობდა, რის გამოც მეხუთე ოფიცერმა ჰაროლდ ლოუმ სამჯერ გაისროლა. დილის 2 საათისთვის, როდესაც ტიტანიკის ცხვირი განაგრძობდა ჩაძირვას, უკანა ნაწილი წყლიდან ამოვიდა, რამაც წარმოუდგენელი დატვირთვა გამოიწვია გემის შუა ნაწილზე. დაახლოებით ამ დროისთვის უკანა ნაწილის პროპელერები აშკარად ჩანდა წყლის ზემოთ და გემზე მხოლოდ სამი დასაკეცი ნავი დარჩა. სმიტმა ეკიპაჟი გაათავისუფლა და განაცხადა, რომ ამ მომენტიდან ყველა თავის თავზე იყო პასუხისმგებელი. არსებული ცნობებით ის ბოლოს სათვალთვალო კოშკურაზე დაინახეს. დაახლოებით დილის 2 საათსა და 18 წუთზე ტიტანიკზე შუქები ჩაქვრა. ტიტანიკის ბორტზე მყოფი ყველა ინჟინერი გმირულად დაიღუპა. ყველა მათგანი ბოლო წამამდე მუშაობდა, რათა გემს ენერგომომარაგება ბოლომდე შეენარჩუნებინა. გემის შუქები მხოლოდ მაშინ ჩაქრა, როცა ტიტანიკი საბოლოოდ ჩაიძირა. გარდა ამისა, ინჟინრებმა გააკონტროლეს რადიო, რომელიც განგაშის სიგნალებს გემის ჩაძირვამდე რამდენიმე წუთით ადრეც გადასცემდა. ჩაძირვისას გემი სავარაუდოდ საათში დაახლოებით 48 კილომეტრის სიჩქარით მოძრაობდა და დაახლოებით 6 წუთი დასჭირდა ოკეანის ფსკერამდე ჩასასვლელად. დილის 2 საათსა და 20 წუთზე გემი ატლანტის ოკეანის ქვეშ გაუჩინარდა. ასობით მგზავრი და ეკიპაჟი ყინულივით წყალში აღმოჩნდა. სამაშველო ნავებში მყოფებმა გადარჩენილების ასაყვანად დაბრუნება დაიწყეს. ამ დროისთვის წყალში მყოფი თითქმის ყველა ადამიანი ყინვისგან უკვე დაღუპული იყო. საბოლოოდ 1500-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა ეკიპაჟის გარდა, რომელთაგან დაახლოებით 700 ადამიანი ემსხვერპლა ტრაგედიას. ყველაზე დიდი დანაკარგი მესამე კლასის მგზავრებმა განიცადეს. გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ მტკიცებები იმის შესახებ თითქოს მგზავრებს ნავებში ასვლა აუკრძალეს, გაქარწყლდა. იმის გამო, რომ სმიტმა არ გამოაცხადა საყოველთაო განგაში, მესამე კლასის ზოგიერთმა მგზავრმა ვერ გააცნობიერა სიტუაციის საშიშროება მანამ, სანამ ძალიან გვიან არ აღმოჩნდა. ბევრმა ქალმა ასევე უარი თქვა ქმრებისა და ვაჟების დატოვებაზე, ხოლო ტიტანიკის ქვედა დონიდან ნავიგაციის სირთულემ მგზავრების გემბანზე ასვლა გაართულა. 1912 წელს ტიტანიკი მხოლოდ სამგზავრო გემი არ იყო. იგი ხისტი, იერარქიული საზოგადოების ცოცხალ მიკროკოსმოსს წარმოადგენდა. ამ გემს სხვადასხვა სოციალური კლასისთვის სრულიად განსხვავებული მნიშვნელობა ჰქონდა. ელიტისთვის იგი ინდუსტრიული პროგრესისა და ფუფუნების მწვერვალი იყო. საშუალო კლასისთვის ეკონომიკური წინსვლისა და ცხოვრების გაუმჯობესების იმედის მომცემი ნაბიჯი. ხოლო იმიგრანტებისა და ღარიბებისათვის აუცილებელი, თუმცა სარისკო გზა უკეთესი მომავლისკენ. პირველი კლასის მგზავრებისთვის ტიტანიკი ძალაუფლების, სიმდიდრისა და ბუნებაზე ადამიანის უზენაესობის სიმბოლოს წარმოადგენდა. ეს იყო მცურავი სასახლე, რომელიც მაღალი კლასის ცხოვრების წესს ასახავდა. გემზე განთავსებული იყო თურქული აბანოები, სპორტული დარბაზი, დახვეწილი სასადილოები, რომლებიც იმ დროისთვის უპრეცედენტო კომფორტს ქმნიდა. ამ გარემოებამ კიდევ უფრო გააძლიერა მათი რწმენა უსაფრთხო, მოწესრიგებული და პროგნოზირებადი სამყაროს არსებობის შესახებ, სადაც სოციალური სტატუსი დაცულობას უზრუნველყოფდა, თუნდაც ოკეანის შუაგულში. მეორე კლასის მგზავრებისთვის, პროფესიონალებისთვის, ინჟინრებისთვის და ტურისტებისთვის ტიტანიკი თანამედროვეობის და პროგრესის სიმბოლო იყო. მიუხედავად იმისა, რომ მათი საცხოვრებელი პირობები პირველ კლასს არ შეედრებოდა, მეორე კლასის კაიუტები და მომსახურება იმდენად მაღალი სტანდარტის იყო, რომ სხვა გემებზე ხშირად პირველ კლასსაც კი აღემატებოდა. მათთვის ეს მოგზაურობა ამერიკაში საქმიანობის ან დასვენების კომფორტულ და უსაფრთხო გზას წარმოადგენდა და ეპოქის ტექნოლოგიური წინსვლის ნათელ მაგალითს ქმნიდა. მესამე კლასის მგზავრებისთვის, ათასობით მუშისა და იმიგრანტისთვის ტიტანიკი ოცნებების გემი ან იმედის შუქურა იყო. ბილეთის ფასი დაახლოებით ორი თვის ხელფასს უტოლდებოდა, რაც მათთვის უზარმაზარ ფინანსურ რისკს ნიშნავდა. თუმცა ამავე დროს მომავალში უკეთესი ცხოვრებისკენ გადადგმულ გადამწყვეტ ნაბიჯად აღიქმებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი იმავე გემზე იმყოფებოდნენ, სოციალური განსხვავება გამოკვეთილი იყო. მათი საცხოვრებელი ქვედა გემბანზე, განცალკევებულ სივრცეებში იყო განთავსებული. კატასტროფის დროს ეს განსხვავება ტრაგიკულად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მესამე კლასის მგზავრთა მხოლოდ 24% გადაურჩა დაღუპვას, რის გამოც ტიტანიკი ბევრისთვის სიკვდილის ხაფანგად იქცა. გადარჩენა. კარპათია ტიტანიკის ჩაძირვის ტერიტორიაზე დაახლოებით დილის 3 საათსა და 30 წუთზე მივიდა, ლაინერის ჩაძირვიდან ერთ საათზე მეტი ხნის შემდეგ. მეორე სამაშველო ნავი პირველი მივიდა გემთან. მომდევნო რამდენიმე საათის განმავლობაში კარპატიამ ყველა გადარჩენილი იპოვა. White Star-ის თავმჯდომარე ისმეიმ კი White Star Line-ის ოფისში გასაგზავნი შეტყობინება დაწერა. ღრმა მწუხარებით გაცნობებთ, რომ ტიტანიკი დღეს დილით აისბერგთან შეჯახების შემდეგ ჩაიძირა, რამაც დიდი მსხვერპლი გამოიწვია. დამატებითი დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი. დაახლოებით დილის 8 საათსა და 30 წუთზე ადგილზე კალიფორნიანიც მივიდა. დილის 9 საათამდე ცოტა ხნით ადრე კი კარპათია ნიუ-იორკისკენ გაემართა, სადაც 18 აპრილს უამრავი ხალხის წინაშე წარსდგა. გაზეთები და ცრუ ინფორმაცია. ტიტანიკის ტრაგედიის პირველ საათებში რამდენიმე გაზეთმა შეცდომაში შეიყვანა საზოგადოება. Daily Mail-ი, Belfast Telegraph-ი და The World-ი თავდაპირველად ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ ავარიას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ასეთი სათაურები ოჯახებსა და ახლობლებს ტიტანიკის ჩაძირვასთან დაკავშირებით ცრუ იმედს აძლევდა. ვირჯინიის ბიბლიოთეკის პროექტის მონაცემებით The Daily Mail-მა გამოაქვეყნა ციტატა: არც ერთი სიცოცხლე არ დაკარგულა. ხოლო Reno Evening Gazette-მა განაცხადა, რომ მგზავრები უსაფრთხოდ არიან. Belfast Telegraph-მა დასძინა, რომ სიცოცხლის დაკარგვის საფრთხე არ არსებობს. ზოგიერთმა ამერიკულმა გაზეთმა დროის სხვაობის გამოყენებით უფრო ზუსტი ინფორმაცია გამოაქვეყნა. მაგალითად, New York Times-მა დაწერა: ტიტანიკი აისბერგთან შეჯახებიდან 4 საათის შემდეგ ჩაიძირა. 866 ადამიანი გადაარჩინა კარპატიამ სავარაუდოდ 1250 დაიღუპა. ისმეი უსაფრთხოდ არის, შესაძლოა ქალბატონი ასტორი, ცნობილი სახელები დაკარგულთა შორის. შემდგომი მოვლენები და გამოძიება. მიუხედავად იმისა, რომ დაღუპულთა უმეტესობა ეკიპაჟის წევრები და მესამე კლასის მგზავრები იყვნენ, იმ ეპოქის ბევრმა უმდიდრესმა და გავლენიანმა ოჯახმა დაკარგა წევრები, მათ შორის ისიდორ და იდა შტრაუსები და ჯონ ჯეიკობ ასტორი. თითქმის მაშინვე გაჩნდა ლეგენდები ღამის მოვლენებზე, დაღუპულებსა და გადარჩენილებზე. გაჩნდა გმირები და ანტიგმირები. მაგალითად, ამერიკელი მოლი ბრაუნი, რომელიც სამაშველო ნავის მეთაურებს ეხმარებოდა და კაპიტანი ანტუან ჰენრი როსტონი კარპატიიდან. ასევე სხვები, განსაკუთრებით White Star Line-ის პრეზიდენტი ბრიუს ისმეი, რომელმაც სამაშველო ნავში ადგილი იპოვა და გადარჩა. კატასტროფის შემდეგ კი გამოძიება შეერთებულ შტატებსა და დიდ ბრიტანეთში ჩატარდა. ამერიკის გამოძიება. ამერიკაში გამოძიება 1912 წლის 19 აპრილიდან 25 მაისამდე მიმდინარეობდა და მას სენატორი უილიამ ალდენ სმიტი ხელმძღვანელობდა. დაიკითხა 80-ზე მეტი მოწმე, მათ შორის მეორე ოფიცერი ჩარლზ ლაითოლერი. ეს იყო ყველაზე მაღალი რანგის გადარჩენილი ოფიცერი, რომელმაც გაამართლა კაპიტან სმიტისა და სხვა უფროსების ქმედებები, განსაკუთრებით გემის სიჩქარის შენარჩუნების შესახებ გადაწყვეტილება. მგზავრებმა ჩვენებებში აღნიშნეს, რომ საგანგებო გაფრთხილება არ გავრცელებულა და ბევრი ვერც აცნობიერებდა საფრთხეს. დაგეგმილი სამაშველო ნავების წვრთნები არ ჩატარებულა, რის გამოც ნავების გაშვება ხშირად შემთხვევითი იყო. განსაკუთრებით საინტერესო იყო კალიფორნიანის ეკიპაჟის ჩვენება, რომლის თქმითაც გემი ტიტანიკიდან 20 საზღვაო მილის, ანუ 37 კილომეტრის დაშორებით იმყოფებოდა, თუმცა ეკიპაჟმა ვერ გაიგო საგანგებო სიგნალები. ამერიკის კომიტეტმა ბრიტანეთის სავაჭრო საბჭო დაადანაშაულა რეგულირების უუნარობაში. ბრიტანული გამოძიება. ბრიტანეთში გამოძიება 1912 წლის მაისში დაიწყო ბრიტანეთის სავაჭრო საბჭოს ხელმძღვანელობით. 28 დღიანი დაკითხვების შემდეგ განაცხადეს, რომ ტიტანიკის ჩაძირვა აისბერგთან შეჯახებით მოხდა, ძირითადად გემის გადაჭარბებული სიჩქარის გამო. თუმცა კაპიტან სმიტი მათი განცხადებით მხოლოდ იმას აკეთებდა, რასაც სხვა გამოცდილი კაპიტნები იმავე სიტუაციაში აკეთებდნენ. მკაცრი საყვედური ეკუთვნოდა კაპიტან ლორდსა და კალიფორნიანის ეკიპაჟს, რომლებმაც ვერ უპასუხეს ტიტანიკის საგანგებო სიგნალებს. გამოძიებების შედეგები და უსაფრთხოების ახალი სტანდარტები. ტიტანიკის ჩაძირვის შემდეგ ამერიკასა და ბრიტანეთის გამოძიებებმა რამდენიმე უსაფრთხოების რეკომენდაცია გასცეს. 1913 წელს ლონდონში გაიმართა პირველი საერთაშორისო კონფერენცია საზღვაო უსაფრთხოების საკითხებზე. მიღებულ იქნა ახალი წესები. ყველა გემს უნდა ჰქონოდა საკმარისი სამაშველო ნავების ადგილი თითოეული მგზავრისთვის. თითოეული მოგზაურობის წინ უნდა ჩატარებულიყო სამაშველო ნავების წვრთნა. გემებზე 24 საათიანი რადიომეთვალყურეობა აუცილებელი გახდა, რათა საგანგებო სიგნალები არ დარჩენილიყო უპასუხოდ. შეიქმნა საერთაშორისო ყინულის პატრული ჩრდილო ატლანტიკურ ოკეანეში აისბერგების მონიტორინგისთვის და მათი დაშლის მიზნით. ტიტანიკის აღმოჩენა და არტეფაქტები. ტიტანიკის ნანგრევების ძებნა ჩაძირვისთანავე დაიწყო, თუმცა რეალური ტექნოლოგიური შესაძლებლობა მხოლოდ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში გაჩნდა. 1985 წელს რობერტ ბალარდის ხელმძღვანელობით ფრანგული იფრემერისა და ამერიკის საზღვაო ძალების მხარდაჭერით ექსპედიციამ პირველად გადაიღო გემის ნაშთები დისტანციურად მართვადი აპარატ არგოსის დახმარებით. გემი ორ ნაწილად აღმოჩნდა გახლეჩილი. წინა ნაწილი შედარებით კარგად იყო შემონახული, უკანა კი ძლიერ დაზიანებული. ნანგრევებს ფარავდა ჟანგის სტალაქტიტები, მიკროორგანიზმების მიერ შექმნილი სტრუქტურები, რომლებიც მეტალს ნელ-ნელა შთანთქავს. კვლევებმა აჩვენა, რომ ტიტანიკი არ ჩაძირულა ერთიანი გიგანტური ნახეთქის გამო. კორპუსზე არსებული მრავალი მცირე ბზარი და დაზიანება საკმარისი აღმოჩნდა წყლის სწრაფად შესაღწევად. მოგვიანებით გაჩნდა ვერსიაც, რომ გამოყენებული ფოლადის ხარისხმა კატასტროფაში მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. არტეფაქტები და სამართლებრივი დავები. ტიტანიკის აღმოჩენამ დიდი ეთიკური კითხვა გააჩინა. უნდა დარჩენილიყო თუ არა ნანგრევები ოკეანის ფსკერზე, როგორც საზღვაო საფლავი, თუ ადამიანებს უფლება ჰქონდათ ისტორიის შესასწავლად ნივთები სამოტანის. 1980-იანი წლებიდან წყალქვეშა ექსპედიციებმა ასობით არტეფაქტი ამოიღეს, რომლებიც მოგვიანებით მუზეუმებსა და გამოფენებში მოხვდა. ამასთან ახლდა მრავალწლიანი სამართლებრივი დავა საკუთრებისა და დაცვის წესების შესახებ, რის შედეგადაც ტიტანიკი საერთაშორისო დონეზე აღიარეს კულტურულ მემკვიდრეობად და მისი ნარჩენების დაზიანება მკაცრად დარეგულირდა. ტიტანიკთან ჩასვლა დროთა განმავლობაში ტურისტულ ატრაქციონადაც იქცა, თუმცა 2023 წლის ტრაგედიამ, როდესაც ექსპერიმენტული წყალქვეშა ნავი ტიტანი დაიღუპა, კიდევ ერთხელ გაახსენა სამყაროს, რამდენად სახიფათოა ეს სიღრმე და რამდენად მყიფეა იქ დამალული ისტორია. პოპულარული კულტურა. ტიტანიკის ტრაგედია საუკუნეზე მეტია მსოფლიო კულტურის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ სიმბოლოდ რჩება. მისი ისტორია შთააგონებს წიგნებს, ფილმებსა და დოკუმენტურ ნამუშევრებს. მათ შორის კლასიკად ქცეულ ფილმს „დამახსოვრების ღამე“ და ჯეიმს კამერონის ტიტანიკს. გემისადმი ინტერესი მუზეუმებშიც აისახა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ბელფასტში გახსნილი მუზეუმი „ტიტანიკი ბელფასტი", რომელიც ჩაძირვის 100 წლის თავზე გაიხსნა და დღეს ქალაქის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობაა. მიუხედავად იმისა, რომ ტიტანიკის ჩაძირვის შემდეგ მის გარშემო განვითარებული მოვლენები დიდი ინტერესის საგანია დღემდე, ასევე დიდ დაინტერესებას იწვევს მანამდე მომხდარი ერთი ამბავიც. 1898 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში იმ დროისთვის ჯერ კიდევ ნაკლებად ცნობილმა მწერალმა მორგან ენდრიუ რობერტსონმა გამოსცა ნოველა „ამაოება". მასში აღწერილი იყო უზარმაზარი ლაინერის პირველი და უკანასკნელი რეისი. გემს ერქვა ტიტანი. ნოველის მიხედვით ეს იყო ყველაზე დიდი ლაინერი, რომელიც კი აქამდე აშენებულა ადამიანთა ხელით. რობერტსონის ტიტანიკი წარმოადგენდა გემთმშენებლობის შედევრს უზარმაზარი გემბანებით, უმაღლესი კლასის კაიუტებით, ჩაუძირავსა და დაუმარცხებელს, თუმცა აპრილის ერთ ცივ საღამოს ატლანტის ოკეანეში ძალიან დიდი სიჩქარით, 25 კვანძით მიცურავდა ტიტანი. ირგვლივ სიჩუმეს უფევდა. გემის 3000 მგზავრიდან კატასტროფაზე არავინ ეჭვობდა. უეცრად ლაინერის პირდაპირ ნისლიდან აისბერგის კონტურები გამოიკვეთა. რამდენიმე წამიც და 45,000 ტონიანი ტიტანი ყინულის მთას შეეჯახა. სულ მალე ლაინერი ფსკერისკენ წავიდა. მორგან რობერტსონის ეს ნოველა პრაქტიკულად შეუმჩნეველი დარჩა და დავიწყებას მიეცა. თუმცა 14 წლის შემდეგ ამაოება ერთგვარ მსოფლიო ბესტსელერად იქცა და ტიტანიკის ისტორიის წინასწარმეტყველებადაც აღიქმება.